Corzine bisearte și urs dresen dacă și rebi drez zugdidis justiție sah și corzine bisah legaix. Ne sa zemă ceremonie stava de justiție ministrice strebodat. Dacă se bule batane metrove standarde bis și se ba misia. Am drum de samă greu și corzine bisah liar ar se bobde da corzine bisim survele bisamu calcu registrația și justiție sah și sa zemă ceremonie liscare și gadiodnen. Ezugă mehute ca ochie se dați corzine bisah liam ochmete. Ես ჩვენ გავხსენით ეს დარბაზი ბაჩოსა და მარიამის ხელმოწერით მე მათ უსურვებ ძალიან დიდ ბედნიერებას და უკვე დიდი ოჯახით მათ სამშობლოში აფხაზეთში დაბრუნებას ძალიან მალე. ასეთი ქორწინების სახლები სხვა იუსტიციის სახლებშიც უნდა გაიხსნას, ზოგან არსებობს, მაგრამ ჩვენ მაინც პრიორიტეტი ამ გაზაფხულის პირას ზუგდით მივანიჭეთ. ნამდვილად ბედნიერესები ვართ. Mi tu metes ro pirueli ჩვენ გავხსენით ქორწინების სახლი. Შემდეგ წელს ვინც საქმეა უსურვებ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, გამრავლებას. Მე ხარ ძალიან ბედნიერი ადამიანი, რო ვარ ჩემ ბაჩოსთან ერთად და ყველაზე დიდი მადლობა, ვინც ამ ნაშრომში მიიღო მონაწილეობა.